ამშტომათ დარბაში პირველად გომერია ცრემლი და ეს არის პასუხი იმაზე რატომ დაუჭირე მხარი. ტრიბუნაზე იდგა ადამიანი, რომელთაც კიდევ ერთხელ დავინახე 2012 წლის 1 ოქტომბერი, როგორ შეიძლება ქვეყანაში ყველაფერი თანდათანობით დადებითად იცვლებოდეს, სამართალი მკვიდრდებოდეს და ის უბედურება, რაც ჩვენმა ქვეყანამ გაიარა ამ წლების განმავლობაში, წარსული საკუთრება ხდებოდეს. ძალიან ბედნიერი ვარ და ამაყი ვარ, რომ ის საქართველოს უნდა ეს სასამართლოს თავმჯდომარე.